მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. ახალი პერიოდი ბედის ხაზზე. რითი იქნება ღირსშესანიშნავი ეს პერიოდი თქვენთვის? ნახოთ აბა, რა სიკეთეები მოდის თქვენკენ? რითი იქნება აღსანიშნავი ის? Თქვენთვის გაიშლება წრიული აი ესეთი ტარო. Და ვნახოთ, ესე იგი, ვეკითხებით ახალი პერიოდი, გვაინტერესებს ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Რა ახალი პერიოდი გიახლოვდებათ? Რითი იქნება ღირსშესანიშნავი ეს ახალი პერიოდი თქვენთან მიმართებაში? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც ძალიან გამოადგება და ვისაც საინტერესო იქნება, რატომაც არა. Ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. Რა ახალი პერიოდია? Რითი იქნება აღსანიშნავი ეს პერიოდი თქვენთან მიმართებაში? Თან გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეო გაშლები და ამავე დროს რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით არხზე და იყოთ გამომწერი. ჩვეულებრივად გამომწერი. ეს ისე დიდი მადლობა ყველა გამომწერს. Ესე იგი, საუბრობთ ახალი პერიოდი ბედის ხაზზე. Რა ახალი პერიოდი გიახლოვდებათ და რითი იქნება აღსანიშნავი ეს ახალი პერიოდი თქვენთან მიმართებაში? რაღაც უსწრაფესად ვითარდება თქვენთან მოვლენები. Რაღაცა მთავრდება, შეიძლება დღესაც კი დასრულდეს, რაღაცას წერტილი ესმევა, დღეს, ხვალ, აი სადღაც ამ კვირაში. Რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. ესმით, სამყაროში ისე არ ხდება, თუ ერთი კარები მიიღურება, მეორე იხსნება აუცილებლად, როგორც აი გამოსავალი, როგორც თავის გადასარჩენი. Რაღაცა მთავრდება და აქვე იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ ახლა ზუსტად ამაზეა საუბარი, რა იწყება ახალი. Როგორ ხედავს აი ამ ახალს ჩვენი ახალი ტარო? ვინ არის ეს პიროვნება? Შეიძლება თქვენ იყოთ. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოდის. Ნახოთ აბა. თქვენ თუ ქალბატონი ხართ, ჩემო კარგო, თქვენ თუ ხართ ქალბატონი, მაშინ თქვენ ცხოვრებაში გაჩნდება მამაკაცი, რომელიც იქნება აი შემდგარი პიროვნება, ფინანსურად ძლიერი, საკმაოდ პრინციპული და აგრეთვე ჯიუტი. Ძალიან პატიოსანი, მინდა გითხრათ, და ამავე დროს საკუთარი სიტყვის პატრონი. ხელმომჭირნე და მზრუნველი. Ეს იქნება შესანიშნავი мама, შესანიშნავი მეუღლე, გესმით? აი შესანიშნავი მზრუნველი, ოჯახის მზრუნველი მამაკაცი. Ამ მამაკაც გამორიცხულია სხვა ქალისკენ თვალი არ გაექცევა, ვინაიდან ის არის ძალიან, როგორ იცით, ხელმომჭირნე და სხვა ქალზე ის ფულს არ დახარჯავს. Თლიანად ოჯახისთვის იქნება. ასეთი მეუღლე, მე მგონი, ყველა ქალს გაიხარდება, ხო ეს ასეთი ერთგული, ასეთი პატიოსანი და ასეთი, რო იტყვენ, ფინანსური მანქანა, ფინანსების მანქანა, ფულის მანქანა, ასე ვთქვათ. Ძალიან უყვარს ფულის მოგროვება, შეგროვება მანქანის და აგრეთვე არის კრეატიული, აქვს იდეები, არის საკმაოდ ნიჭიერი და ნახეთ რა ხდება ახლა. მასთან დაკავშირებით ამ ადამიანის შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში მოიტანს იცით რას? ეხლავე გეტყვით რას?
ეს ამ პიროვნები, ეს ძალიან ძლიერი ენერგეტიკის ადამიანია. ამ პიროვნების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში გამოიწვევს ყველა ნეგატიური ენერგიისა, ყველა ნეგატიური ადამიანის განდევნას თქვენი ცხოვრებიდან. აი, წარმოიდგინეთ, ნეგატიური ადამიანები, ვინც არიან თქვენ ცხოვრებაში, მოშორნეები, მტრები, აი ყველა წავა თქვენი ცხოვრებიდან, იმდენად ძლიერი ენერგეტიკის არის. ყველა პრობლემა მოგეხსნებათ. Ვნახოთ აბა თქვენთან კავშირი მაინტერესებს, აი ამ პიროვნების, რა კავშირი გექნებათ თქვენ ამ პიროვნებასთან. Რატომ გონიათ, რომ თქვენი შესაფერისი არ არის ეს მამაკაცი? ეს მამაკაცი რახან გამოჩნდა აქ? Თქვენ უნდა მიიღოთ, თქვენ ცხოვრებაში შემოდის ეს პიროვნება. Ჯერ თითქოს თავიდან შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ის არც ისეთი ძლიერი არ არის, გესმით? Შეიძლება ასეც მოგეჩვენოთ, მაგრამ აქ გამოჩნდა, რომ ამ პიროვნებას, აი როგორც აისბერგი, რამდენამხელაც არის ზევით, ხო, იმდენად ორი იმდენია ქვევით, ხო? აი ესეთი პიროვნება, მისი პოტენციალი ერთი შეხედვით არ ჩანს, მაგრამ მას შეუძლია იმაზე მეტი, რასაც ამჟღავნებს. ეს არის ძალიან კრეატიული, ნიჭიერი, დიპლომატი, ძალიან ჭკვიანი და დიპლომატი ადამიანი. და რაც შეგეხებათ თქვენ, თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ ჩიხური მდგომარეობიდან და თქვენი წარსულიდან. რაც მოხდა წარსულში, ეს დაივიწყეთ, დამთავრდა. თავდება აი ეს მტკივნეული წარსული, დღე-დღესე დამთავრდება. უსწრაფესად მიდის პროცესები. Თქვენ ჩქარობთ და ასევე ჩქარობს ეს პროცესები. დამთავრდება ეს პროცესი, მოიწმინდეთ თვალები, გადაიყარეთ დარდი თქვენი გულიდან და დაელოდეთ აი ამ ახალ მოვლენებს, რაც თქვენ ცხოვრებაში შემოდის. ეხლა ჩვენ ნახოთ, რა ცვლილებებს გამოიწვევს აი ეს ახალი მოვლენები თქვენ ცხოვრებაში, რა ცვლილებებს შემოიტანს. Რა ცვლილებებით შემოვა ეს რაღაცა სიტუაცია, ეს ახალი? Რითი არის, რითი იქნება აღსანიშნავი? ნახოთ აბა, რითი იქნება აღსანიშნავი. თქვენი დარდი, ყველანაირი საფიქრალი მიდის წარსულში. ჩათვალეთ, რომ ყველანაირი პრობლემა მოგეხსნებათ. და აი ფეხზე დადგებით, იცით? აი ფეხზე დადგებით. Შეიძლება ითქვას, რომ დღეს ხართ თქვენ ფსკერს ქვემოთ. Თქვენ ამოხვალთ ამ ჭაობიდან და გაიმართებით წელში. და ჩვენ ვაგრძელებთ თემას, ესე იგი, რა ენერგეტიკით შემოდის ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში? უძლიერესი, წარმატება მოყვება. წარმატება და უსწრაფესად ვითარდება მოვლენები. უზარმაზარი ენერგეტიკა ტრიალებს თქვენს მომავალში. დიდი წარმატება, დიდი, რა იცით, რწმენა, იმედი, წინსვლა, პროგრესი, აი ეს ყველაფერი ჩანს თქვენს მომავალში. Შემდეგ რას მოგიტანთ აი ეს მომავალი თქვენ? რას მოგიტანთ? თქვენ თითქოს აი ახლად გამოღვიძებული ვითხართ, ჯერ ბურანში, კიდევ ვერ გაგიცნობიერებიათ და ვერ გააცნობიერებთ, თუ რა სიტუაციაში იმყოფებით. Შეიძლება ითქვას, რომ აი პრინცესა ცერცვის მარცვალზე, თუ რაღაც, აი როგორ გითხრათ, აი უცბად რომ დაეცემა ადამიანს ბედნიერება, რაღაც აი ისეთი ბედნიერება მოდის თქვენთვის. და დროულად უნდა გააცნობიეროთ ეს და დროულად უნდა აუბათ მხარი. Ეხლა მე მაინტერესებს, ბოლოს და ბოლოს, თქვენს გვერდით ვის ხედავს ტარო? თქვენს გვერდით ვის ხედავს ტარო? რითი იქნება აღსანიშნავი ეს ახალი პერიოდი თქვენთვის? თქვენს გვერდზე ვის ხედავს ტარო? Uh
არის. Თქვენ ვერა და ვერ გამოდიხართ აი იმ რაღაცა წარსულის მოგონებებიდან. Შეიძლება ითქვას ტრავმირებული გაქვთ გონება. Traumirebuli gaft goneba da emoțiebi. Miakitkhet psihologs, kargi ikneboda randomime psihologiuri seansis chatareba, ro damshvidet, datsqnardet da ragatsnairat gatsonas sordet da agretve gaiazrot, rom qvelaperi tskhovreba gzeldeba, miuhedavat qvelaprisa tskhovreba gzeldeba da isit ra khels ushlit. Khels ushlit tken ras getqvit ekhla bednierebis shemoslos ushlit khels. Da, amisana bedinereba, rats tken gelodebat. Ekhla ve getqvit, akontrolit tkveni azrebi. Ai, rotsa marto khart kho, da ragatsa sakmes aketet, da ufiktit, raze fikrobt aga, ra azrebi mogdit tavshi. Da akontrolit es fikrebi. Tu gnebavt ikve kondet purseli da pasta. Da chamozeret, randomi negativuri azri mogivat tavshi. Da randomi pozitivuri azri mogivat tavshi. Tken shemdeg daitvalet es azrebi da mikhvdebit rom pozitivuri azri modis zalyan zalyan chota da negativuri azrebis modis jari. Gesmit? Ai es negativuri azrebia tken tskhovrebas rom apkoleben da tkens bednier momavals rom apkoleben. Amitom akontrolet tkeni fikrebi. Tkeni momavali aris tkens khelshi. Miiget bednierebă romelic modis, miiget es bednierebă romelic chans aroshi. Tkvenzia damokidebuli am bednierebis miigeba ar miigeba. Akhali periodi bedis khalze, riti ikneba ghirshesanishnavi is tkventvis. Ghirshesanishnavia sasaulat ghirshesanishnavi modis rogorc karieruli zarmadeba, aseve zlieri finansurat zlieri mamakatsi rogorc etqoba es ari tkveni bedi da tkven unda gauxnat karebi, rogor unda gauxnat karebi, amaze ukve gelaparaket. Tkveni emotsiebi akontrolet, nu gaut spazmiuri mdgomareoba. Energetikuli arxebi unda iqos tavisupali, rom es madli shemovides. Modit vnakhot ai am rcheva darigebis mere rogor moiktsevit. Da ramdenat gaut perspektiva rom tkven aghmochtet ai am keris ormoshi, ase vtkvat. Ki batono, gamovchdi me pirdapir. Shemgonebeli, masavlebeli. Zalyan kargi. Tkven rogorc etqoba gaiazrebt, gaithvalisinebt am chems rchevas. Da dapikrdebit kidevat, tkveni dapikreba chans da finansuri talghats araqovnebs da modis tkvenken. Ყველაფერი ცუდი кошмарული რჩება წარსულში და ეხლა მე მაინტერესებს პირადი საკითხები. Პირადი საკითხები თქვენი, ვინც ელოდებით სიახლეებს, რითი იქნება ღირსშესანიშნავი ახალი პერიოდი თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. Ძალიან ძნელია ამ დასტის არევა. Aici a ceva mitoro, șelba gadami gordes. Este griti, ikneba, axanish navi, tkveni piradi, sakit hevi. Uahlois periodši. Chans pirovneba romelitski urept, da gitval tvalept. Tu rogorik cevit raspikrobt, tkveni nabijebi, tkveni mokceva, tkveni khasiati, ra ganzqobaze khart. Titkos is chasaprebulia, rom ezebs shesabamis moments, rom movides tkventan. Nakhuteba. Da icit rari, amisvis aketebs qvelapers. Da akhali tsikli iqveba tkven tskhovrebashi, es ukve aghenishna akhali periodi tkven tskhovrebashi. Ეს პიროვნება თითქოს ჩასაფრებულია თქვენთან მიმართებაში, როდის მოხვალთ ხასიათზე, როდის დადგებით ფეხზე ნორმალურად, თქვენი ემოციები როდის მოწესრიგდება და ის ნაბიჯებს გადმოდგამს.
ეს ადამიანი მართლა უნდა მიიღოთ თქვენ, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ეს ადამიანი გაძმენს თქვენს, აი ბიოველს რაღაცნაირად გადაიყრება თქვენი გულიდან და თქვენი გონებიდან, ყველანაირი ნეგატიური, ყველანაირი ცუდი მოგონება. Ბედნიერება, მხოლოდ ბედნიერებას ვხედავ აქ. Ძალიან კარგი არკანები ამოდის თქვენთვის. Varsklavebi, ღვთისშეწევნა. Da, იცით რა არის, რაღაცის მიღწევა თქვენ გონიათ მიუწვდომელი და ძნელი თქვენთვის. Da, ამავე და მე გეუნებით და ტარო გეუნებათ, რომ ის აქვია. Თქვენთან ახლოს არის, შორს კი არ არის, თქვენთან არის ახლოს, მოახლოვებულია, უკვე მიღწეულია, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ ამას. Ეს უნდა შეიგრძნოთ, ეს უნდა რაღაცნაირად გულს კითხეთ. Ცნობიერს კითხეთ. Და ესეთი შეკითხვა დავსვათ ახლა. Ღირსშესანიშნავი, აი ეს ღირსშესანიშნავი მომენტი, ის ღირსშესანიშნავი სიტუაცია, რაც უნდა დადგეს თქვენ ცხოვრებაში ძალიან ძალიან მალე. Ძალიან ძალიან მალე, როგორ ხედავს ტარო. Materialuri კეთილდღეობა, ძალიან მაგარი. Ფინანსური სიძლიერე, თუ თქვენ ქალბატონი ხართ, აი თქვენთვის როგორც მონეტების დედოფალი ისე ამოხედით. Ფინანსური თვალსაზრისით, ნახეთ, ეს არის სამართლიანობა. Რასაც თქვენ ღებულობთ, აი ახლა ამ მადლის სახით, ეს არის სამართლიანობა. Სამართლიანობა მოითხოვს და სამყარო არ აყოვნებს. Თქვენ გიგზავნით მადლს ბონუსების სახით. Თქვენ იმსახურებთ ამას. Მოდი ვნახოთ, აქ არის რაღაცა დაფარული ინფორმაცია და ვნახოთ, რა არის ეს რა დაფარული ინფორმაცია. Დაფარული ინფორმაცია, არაფერი. Უბრალოდ შეგვახსენა, რომ ძალიან ცუდი მოგონებები დარჩა წარსულში და დასუსტებული ჩანს უკვე. Აი ეს ცუდი ენერგეტიკა არის საკმაოდ დასუსტებული. Კონკრეტული პიროვნების ინფორმაცია მოდის, მისი წარსული მოდის. Მის წარსულს კითხულობს ტარო. Ხო, მოკლედ, აი ესეთი კარგი ბედნიერი არკანები ამოდის თქვენს ცხოვრებაში, თქვენთვის. Da, ადამიანი, რომელიც თქვენს გვერდით არის. Მამაკაცი, რომელიც თქვენ გვერდით გიდგებათ. Ეს არის სამყაროს სამართლიანობა, რომ თქვენ იმსახურებთ ამ ბედნიერებას. Მატერიალური კეთილდღეობა, ბედნიერება და ყველანაირი საფიქრალი მიდის წარსულში. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები, შეინახოთ. Როგორც პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, თქვენი მომავლის, აი ესე კეთილად წარმართვის საქმეში. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. Დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. Აი ეს 18 წუთი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო, გამოხატე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, პირადად თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599-577-343. Ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე ვისაუბროთ, ვიმსჯელოთ, ჩავეკითხოთ და მივაკვლიოთ ჭეშმარიტებას. Რა, როგორ, რანაირად უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა გადადგათ ნაბიჯები, გადადგათ თუ არ გადადგათ და ასე შემდეგ.
და რომ მოგცემთ რჩევებს, რომელსაც გაითვალისწინებთ და თქვენ ამ რჩევებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატოფნა და ღვთისმფარველობა. Მომავალ შეხვედრამდე.